ერთ-ერთ რაიონში მოღვაწეობს ერთი მამაო რა. ხო და რომ მიდიან ეს ახსარებაზე ხა ეს ხალბატონები რაღაცები და შემწოდე მამაო ასე ვიყავი რაღაცა კაცი აქეთ იქეთ და დაიღალა ეს მამაო და ბოლო-ბოლო საზღვარი ყველაფერს მეც ადამიანი ვარო და ცოტა ისე იმავს ქნა თუ რა ქვია დავიღალე ამდე ყოველი იმაზე რომ მეუნებითო რაღაცა კოდური სიტყვა ის მე ვიფიქროთ რომ ჩავანაცვლოთო რა ეს ხო და მაგალითად თუ იყავითო კაცთან რომ თქვი რომ იამაში ჩავარტყი ერთხელ იყავი ერთხელ ჩავარტყი ორჯერ იყავი ორ სამჯერ ხუთჯერ ხუთჯერ ჩავარტყი და ასე ცოტა მომერიდეთ ხო შეიძლება რომ მიდის ახ ეს პროცესი შეუძლებელი რომ დადიეთ ახსარებას აბარებ იამაში ჩავარტყი იამაში ჩავარტყი იამაში ნუ მე ახლა გამოხდა ხანი და ეს მამაო გადაიყვანეს სხვაგან და აქ მოვიდა ახალი მამაო ხო ამა ხო არის ეს წესები ახ აკიცის ეს პელვაკალაკმა მაგრამ მამაო მარიცის ახლა ეს და მიდიან ამას და იამაში ჩავარტყი იამაში ჩავარტყი გაგიჟებული ეს გას არაუშავ შვილო ჩაარტყი იამაში აღარ ეცადე 100 ლომ არა ჩაარტყი ახლა ეს შვილო ბოლო დაიღალა ეს კაცი იმდენჯერ იმდენი ადამიანი მიდის და ეუნება იამაში ჩავარტყი იამაში შედის გამგებელთან რაღაც ამგზებს უნდა მოხერხო და გამგებელს ეუნება რატო და ავიცი ამდენი ხალბატონები მოდიან იამაში ჩავარტყი იამაში ჩავარტყი გამგებელო ხო იცახლეს და ჩაეცინა იცინე შენო და შენი ძოლი იყო მოსული აკვირაში ორჯერ ჩაურტყი იამაში აკვირა მაკა გამოიწერეთ ემიგრანტ TV მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც